მიყევი. ან მოყევი, ან რა ვიცი. კაროჩე, აი ახლა წავა და ნაბიჯები. არა, არა, მოდი ნაბიჯები გადაითვალე. არა, რა. აქედან წავა ახლა. ჯოჯლი 96 ნაბიჯი ჩემი მაგრამ თავისი საშუალო ნაბიჯები გადადგიო. 1. მინდის მო თვითონ დაიწყო საშუალო ნაბიჯები. 7, 8, 9, 10, 11, 12, 13, 14. 17, 18, 19, 20, 21, 22, 23, 24. არა, დავამატებ ეს ფეზაში 2-ზე უნდა გამრავლო ჩემს. არა, 2-ზე არ უნდა გამრავლო. შანსი არა. 100 მეტრი არის დაახლოებით 100 ნაბიჯი არის 80 მეტრი. ეს 2-ზე რო გამრავლო, მაინც 2 მეტრი არ გამოვა. არა, და დაახლოებით აქ ბაზარი 2 მეტრი არის. კიდე არის პირვა. 30. აი, რა არის ამ დღეს საჩუქრებით რომ მოვსე. ო. ჩემთვის კაია, რა კაცი. 16. 96. აი, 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 არ მეღუთნა ტკივა პროსტაში. აფურავ. აი, ძმო, ესე დარგასი არ იყოს. ჰა? ბალისტიკა, რა მრუმე. რომ იტრაკები წინ გასაო, საწყისი სიჩქარე და ყლეობებს რო ბაზრობდით რაღაც. აბა ეხლა მე რას გიტრაკები? აბა ეხლა ჯანუარი და იწება სროლა. გავიწიეთ. აი ეს გადაიღე რა ჩამჯდარი. ჩამჯდარი. გადავიღე. ხელს დაიქნია გადით უკანო. დავიდა. Action. ის დასატენი ხო? ეგარი, მოდი. აია. აი. აი რაკნა. აი. აი, ცენტრი აიღო. სიგრული გარწმა იყო ძალიან. სკვაზნოია. სკვაზნოი არის, მაგრამ გვერდზე გამოვაქ, ამას პირდაპირ არ გააქვს შანსი არა. აი. შანს? აი, გაციე ცოტა და შორიდან დააფიქსირე. აი. ეს არის უკანა მხარე, აი ექიდან მუხტა. სკვაზნიაკი და სკვაზნიაკიც გააკეთა. ეს არის თხელ ბოთლზე. ასრის მაგრამ სამაგიეროდ ძალიან კარგი რამდენი ნაბიჯი გადათვალე 96 ხო არა ეგ ჩემ იმისათვის ეგრე გამოვიდა ხო ხო საშუალოდ სადღაც 75 მეტრიდან 80 მეტრამდე ალბათ რა 100 იარდი ო ეს აი ეს არის ძმაო მო გადაიღე ნახე ნახე დროზე შედეგი სკვაზნოი იარა გადაიღე იქი მოხდა ეს ყველაფერი ოპტიკა რამე რუმე წარწერა ანახი ხალხს ჩვენი მსროლელი რაკნა შოფერ აი ძმაო წარწერია 4 და 5 არის პნევმატიკა ძმაო არაპერიო ტყუი არა იყო ტყუიაც კომენტარი გავაკეთოთ პნევმატიკა ეს კი არა ჟაკანს როის ფრის არის თემო ეს არის კროსმანის ტყუია კროსმანის 10.5 გრეინიანი ტყუია აი ეგარი ეგარი ბიჭო გრანია თუ გრეინი ვერ გრანი გრანი ჩათვალე გრან გრეინ ო გრეინ არა გრეინ 10.5 ო აი ძმაო ეს 4.5 კალიბრ for english speakers only okay ეს უკვე იყო ძმაო აი ეს ხა ძალიან მაგრამ არის კი არა ჩემ